სამცხე ჯავახეთში ძალიან ბევრი ადამიანია, უფრო მეტად ჯავახეთში, ვინც საქართველოს მოქალაქეობა დაკარგა. ეს იყო სიდუხჭირის წლები, როდესაც ძალიან ბევრი მათგანი წავიდა საქართველოდან, იძულებული გახდა წასულიყო საქართველოდან სხვა ქვეყანაში და იქ რომ გაიოლებოდა ცხოვრება, მოუწიათ მოქალაქეობის მიღება, შესაბამისად დაკარგეს საქართველოს მოქალაქეობა. საქართველოს ხელისუფლება დაპირდა ამ ადამიანებს ამ პრობლემის მოგვარებას არაოფიციალურ მონაცემებით, სამწუხაროდ ოფიციალური მონაცემები არ არის ხელმისაწვდომი, დაახლოებით 5000, ანუ ოდნავ მეტი ადამიანი არის, ვისაც ეს პრობლემა აქვს. ეს დაპირება იყო გაცემული 2019 წელსაც საარჩევნო კამპანიის დროს, 2020 წელსაც საარჩევნო კამპანიის დროს, რომ ხელისუფლება მოქალაქეების პრობლემას გაითვალისწინებდა და გამოსავალს მოძებნიდა, მაგრამ პრობლემა დარჩა. პრობლემის იგნორირება პრობლემას არ აქრობს. ეს არის შემწერილი, მიმართა მთავრობის მეთაურს, რომ შექმნას კომისია შესაბამისი უწყებების. ჩვენ გვაქვს სახელმწიფო მინისტრის აპარატი, რომლის პირდაპირი მოვალეობა ასეთ თემებზე მუშაობა, განათლების სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო. ამ უწყებების ჩართულობით კომისია შეიქმნას და მოიძებნოს გამოსავალი. მესმის, რომ ქართული ისტა ისტორიის გამოსტაა ჩასაბარებელი, მაგრამ როგორ უნდა ისწავლოს, ან სად უნდა ისწავლოს გორელოკაში მცხოვრებმა მოქალაქემ, როდესაც სწავლის შესაძლებლობა მხოლოდ ნინოწმინდაში ან ახალქალაქშია, იქ უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოხვდება, იმიტომ ტრანსპორტი არ არსებობს. იმას რომ თავი დავანებოთ, ეს ყველაფერი ფინანსებს უკავშირდება. შესაბამისად გამოსავალი მოსაძებნია და ამ ადამიანებზე ზრუნვა სახელმწიფოს პირდაპირი მოვალეობა, ამ ადამიანების რესოციალიზაცია, რეინტეგრაცია არის სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება და ეს ვალდებულება სახელმწიფოს შესასრულებელი აქვს. გარდა ამისა, ამ წერილის ვუგზავნი სახალხო დამცველს, რომელიც ჩამოსული იყო რეგიონში და შეხვდა მოქალაქეებს ერთი წლის წინ და ამ პრობლემის შესახებ მას აქვს ინფორმაცია, და ასევე სწორედ მისი მხრიდანაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე რეკომენდაციის გაგზავნა ხელისუფლებისადმი, რომ ხელისუფლებამ ამ ადამიანების რეინტეგრაციას და რესოციალიზაციას ხელი შეუწყოს.